სრიალი ველოდები. და ზამთარია აცივდა, ვისაც გვიყვარს თხილამურებით სრიალი ველოდებით სეზონის გახსნას, რამდენიმე დღის წინ ამბობდნენ, რომ 15 დეკემბერს გაიხსნება, თუმცა უახლესი უკანასკნელი ინფორმაციით თურმე სეზონი სათხილამურო გუდაურში 20 დეკემბერს იხსნება. სიუჟეტი გვაქვს მომზადებული და გადავავლოთ თვალი, ვნახოთ რა ხდება გუდაურში სათხილამურო სეზონის დაწყებამდე. ეს უკვე ძველი გუდაურის ისტორია. 2011 წლის გაზაფხულიდან კი თბილისის მერიის გუდაურის განვითარების პროექტის განხორციელება დაიწყო. ჩატარდა ტერიტორიის რელიეფის ანალიზი, ახალი სათხილამურო ტრასების პროექტირება. მოკლედ ძველი შეიცვალა ახლით. გუდაურში არ იქნება მანქანის დაყენების პრობლემა. მეორე იქნება ის, რომ გუდაურში 2.5-ჯერ მეტი სასტრიალო ტრასა იქნება. იქნება 2 ახალი საბაგირო და აბსოლუტურად ყველა ტურისტული სერვისი, რომელიც ახასიათებს თანამედროვე სათხილამურო პროექტს. გუდაურში მიმდინარე ინფრასტრუქტურული პროექტებისა და გუდაურის ვებგვერდის პრეზენტაცია გუშინ თბილისის ივენთ ჰოლში მოეწყო. საღამოს ესწრებოდა ყველა, ვისაც გუდაურის ისტორიაში მცირედი წვლილი შეუტანია და ახლა ახლის მოლოდინშია. გუდაურის სავიზიტო ბარათი ხდება გონდოლის ტიპის ახალი საბაგირო, რომელიც დამსვენებლებს 7 წუთში აიყვანს სათხილამურო ტრასის სათავესთან. ეს არის კავკასიაში ყველაზე გრძელი თითქმის 2 კილომეტრ ნახევარი სიგრძის საბაგირო გზა. ახალი გუდაურის მშენებლობა მსოფლიოში ცნობილმა კომპანია ეკოსაინმა დააპროექტა და ინვესტორებისთვის უფრო მიმზიდველი გახადა. გუდაურში ბუღალტერის გარდა არავინ არ უნდა იმუშაოს, ვინც არ დგას თხილამურზე. აი ეს ამან განაპირობა ის, რომ ყველა, ვინც მუშაობდა გუდაურში, ზუსტად იცოდა მოთხილამურის და მთის პრობლემები. მოთხილამურისთვის აუცილებელია, რომ იყოს მთა, იყოს თოვლი და იყოს შესაბამისი ინფრასტრუქტურა იმისთვის, რომ ეს სიამოვნება, რაც თხილამურს მაქვს, ბოლომდე მიიღო და შეიძინა. განახლებული გუდაური ტურისტებს უკვე დეკემბრის ბოლოდან ელის და მათ სიურპრიზებს, ახალ სერვისებსა და კომფორტულ დასვენებას თავაზობს. მანამდე კი ივენთ ჰოლში შეკრებილები ნიაზ დიასამიძემ გუდაურზე შექმნილი ახალი სიმღერით გაართვა. Love.